ჩვენ ქრისტიანენი ვართ და მისთვისა მოვსწდებით და მოკვდებით, რომლისა მიმართ ნათელვიღეთ. ასე პასუხობდნენ კოლაელი ბავშვები თავიანთ მშობლებს, როდესაც ისინი გამძინვარებულები ქვებით ქოლავდნენ საკუთარ პირმშობლებს. ბავშვები ასეთი აღსასრული რომ ხვდათ წილად, ცხოვრობდნენ მდინარე მტკვრის ხეობაში გაშენებულ ერთ-ერთ სოფელში. სოფელი ძირითადად წარმართებით იყო დასახლებული და ქრისტიანთა მცირე მრევლი წმინდა ღირსი და პატიოსანი ხუცესის სულიერი წინამძღვრობით იკრიბებოდა პატარა ეკლესიაში. ისმენდა ქადაგებას, ლოცულობდა და ეზიარებოდა ქრისტეს წმინდა სისხლსა და ხორცს. ქრისტიანი და წარმართი ბავშვები კი ყოველთვის ერთად თამაშობდნენ. წმინდა მათეს სახარებაში წერია, რომ ერთხელ უფალმა ხელი მოჰკიდა პატარა ბავშვს, ის ყველას წინაშე დააყენა და ბრძანა. უკვე თუ არა მოიქცეთ და იქმნეთ, ვით არც აყმანი, ვერ შეხვიდეთ სასოფელსა ცათასა. ეს ბავშვები თავიანთი წმინდა, გაურყვნელი ბავშვური ბუნებით, ანგელოზებს იყვნენ მიმსგავსებულნი. ასეთია ბუნება ყრმისა და მხოლოდ ის ადამიანი შევაცათა სასუფეველში, ვინც დაიბრუნებს სიყრმის ჟამინდელ სიწმინდეს. მოზრდილ ადამიანთა შედარებით, ბავშვი თავისი ბუნებით უფრო მეტად არის მიდრეკილი, რათა შეიგრძნოს, გაითავისოს ღვთაებრივი სიბრძნე, მადლი. ერთ-ერთი ნეტარება გეუბნება, ნეტარ არიან წმინდანი გულით, არამედ თუ მათღმერთი იხილო. აი ეს ნეტარება აღწერს, რომ ადამიანი ღმერთს უახლოვდება მხოლოდ მას შემდეგ, რაც ყოველნაირად ცდილობს, რომ განეშოროს სოდვას, საკუთარ ბნებებს ებრძოლოს, მოთოკოს. და აი ამის შემდეგ უფალი იღებს წყალობას, რომ შემოვიდეს მის არსებაში. და უნდა ითქვას ის, რომ ბავშვი უკვე თავიდანვე თავისი ბუნებით აქეთკენ არის მოწოდებული, რამითო მისი ცხოვრებისეული გზა ისეთია, რომ მას არ ამძიმებს. თუ შეიძლება ასე ითქვას, სხვადასხვა ცოდვები, შესტუმები ცხოვრებისეული, ამიტომაც გამომდინარე აქედან იგი უფრო მიმღებია ღვთაებრივი მადლის და ღვთაებრივი სიბრძნის. ეს ბავშვები უმანკონი იყვნენ, იმდენად რამდენადაც მათთვის ჯერ კიდევ უცხო იყო ყოველგვარი ცოდვა, ასაკსა და გამოცდილებას რომ სდევს თან. ადამიანი ხომ ვერასოდეს ახერხებს ცხოვრების განმავლობაში უმანკოდ დაიცვას თავი. ეს ამბავი მეექვსე საუკუნეში მოხდა და ჩვენამდე შემოინახა მეცხრე საუკუნის ქართული წერილობითი ძეგლით, რომელიც უცნობ ავტორს მოკლედ, მაგრამ ძალიან გულში ჩამწდომად და ღრმასულიერებით შემოუნახავს. იგი წერს: შეკრბიან ყრმანი ქრისტიანეთანი და წარმართთანი მღერად, ვით არც არ ჩვეულება ყრმათაი, და იმღერდნენ დღე ყოველ. ანუ იკრიბებოდნენ ქრისტიანი და წარმართი ბავშვები ყოველ დღე ერთად და თამაშობდნენ, როგორც ბავშვებს ჩვეულებათ. იტყვას ალბათ ის, რომ როდესაც საუბრობ ჩვენ ბავშვურ სამყაროზე, ის ზედმეტი ფიქრის, რა თქმა უნდა, ზედმეტი ჩაკირკიტების გარეშე ენდობა ხოლმე, თუ შეიძლება ასე ითქვას, ამა თუ იმ ცხოვრებისეულ მოვლენას, განზომიერებას. შეიძლება პარალელი გავაკეთოთ ამ შემთხვევაშიაც, რასთან, იმასთან, რომ ბავში ხო არ უკრკიტებს, რომელია სწორი სარწმუნოება, თქვათ, არ უჩდება ბევრი კითხვები აი ამ სარწმუნოებებთან მომენტებთან, სარწმუნოებრივ მომენტებთან დაკავშირებით. იგი მიყვება, თუ შეიძლება ასე ითქვას, უფალს. რა თქმა უნდა, მასაც გარკვეული კითხვები უჩდება, მაგრამ ეს შეუდარებელ უფრო სხვა რამ არის, ვიდრე როდესაც უფროსი ჩახკირკიტებს ჩვენ წმენის, ასე ვთქვათ, საკითხებს. და მთელი
რიგ შემთხვევებში ბევრისთვის ეს დამაბრკოლებელი აღმოჩენილა, რატო იმიტომ რომ ჯერ წმენით უნდა მივიღოთ ჩვენ უფალი, რამთუ ბევრ კითხვას ჩვენ პასუხს ვერ გავცილებთ. უნდა ვენდოთ ჩვენ სარწმუნოებას, ჩვენ ეკლესიას და შემდეგ ბევრ ამასთან დაკავშირებით აგვეხილება თვალი. თუმცა არის კითხვები, რომელსაც ჩვენ ვერასოდეს პასუხს ვერ გავცილებთ, რამთუ ეს არის საიდუმლოება და ჩვენ წირ ადამიანურ გონებას ეს არ ხელიწიფება. ამიტომაც ბავშვის შემთხვევაში აი ეს თვისება მიენდოს უფალს ეს ამ შემთხვევაში მეტად მნიშვნელოვანი ფაქტორი მგონია, რომ იქ ჩაუშვას უნდა ღუზა, სადაც საჭირო. საღამო ჟამს, როდესაც მღვდელი სამწუხრო ლოცვისთვის ზარს დარეკდა, ქრისტიანი ბავშვები ტაძრისკენ მიყვებოდნენ. მათ უკან მიხვებოდნენ ცნობის მოყვარეობით აღზრული წარმართი ყრმებიც, რიცხვით ცხრანი, მაგრამ ეკლესიის კართან მისულებს მათ ტაძარში აღარ უშვებდნენ. როგორც მათი წამების აღმწერელი ამბობს, იგინი წარვიდიან გულკლებულნი და სირცხვილეულნი. როგორც ჩანს, მათ ფაქის სულებს აწყლოლებდა მკაცრი სიტყვები: თქვენ შვილნი ხართ მეკერპეთანი და არა ჯერ არს შემოსვლა თქვენი საღლსა ღმრთისასა. და ერთხელაც გულნატკენმა ბავშვებმა ტაძარში ძალით შეღწევა სცადეს. ქრისტიანებმა კვლავ არ შეუშვეს ისინი და განუმარტეს. უკეთუ გენებავს შემოსულოთ ჩვენთანა ეკლესიად, გრძმენი ნუფალი ჩვენი იესო ქრისტე და ნათელიღეთ. საოცარია, რომ კოლაელმა ყმებმა დაუყოვნებლივ მიიღეს გადაწყვეტილება და დაპირდნენ, რომ სწორედ ასე მოექცეულ. ნებრივია, რომ მარტო მიბვაძველობაზე ვერ დაიყვან მთელ ამ საოცარ, მე ესე ვიტყოდი, ამბავს. ერთი თმის ღერიც კი არ ვარდება ღვთისნების გარეშე და უფალი, რა თქმა უნდა, საზღვრავდა, რომ აი საუკუნეების შემდეგაც, თუნდაც დღეს, რაზეც ვლაპარაკობთ, ძალიან ბევრი ქრისტიანისთვის მეტად შთამბეჭდავი იქნებოდა ეს ამბავი. ასე რომ უკვე უფალი ხედავდა მათ გულს, მათ სამყაროს და უკვე გადაწყვეტილი იყო, რომ შემდგომში აი ესეთი საოცარი ფორცელი ჩაწერილიყო ქრისტიანობის, ასე ვთქვათ, ისტორიაში. ანუ ღვთაებრივი მადლი ამზადებდა მათ იმისთვის, რომ გადაედგათ ეს ნაბიჯი. თუმცა ბავშვური ცნობის მოყვარეობის გარკვეული მიმბაძველობის მომენტი შეიძლება ყოფილიყო, რამეთუ ჩვენი ცხოვრება ეს არის შერწყმა ადამიანური და ღვთაებრივი, ასე ვთქვათ, ფაქტორების. და ღვთაებრივი ძალა ძალიან კარგად იყენებს ხოლმე ჩვენ ადამიანურ ბუნებას და თვისებებს. სამთრის ცივ საღამოს, მტკვრის ნაპირთან, შეიკრიბნენ ქრისტიანები. სწორედ ამ ღამეს მოინათლა 9 კოლაელი ყრმა და მოხდა სასწაული. დინარის ყინულით ცივი წყალი გადბო. მაშინ მოსცა წყალმან მანფრიადის სითბოი ვითარცა აბანომან. ღვთის ბრძანებით ანგელოზებმა სპეტაკის ამოსელი მოიტანეს ზეციდან და კაცთა თვალისთვის უხილავად ახლად ნათელღებული ყრმები შემოსეს და ქრისტიანი ბავშვები იყვნენ ყოფილი წარმართების ნათლიები. Christe, shegui masi.
მონათლული ბავშვები სახლში აღარ დაბრუნებულან და ქრისტიანთა ოჯახებში დარჩნენ. სულ მალე დაიწყო ახალი ქრისტიანების პირველი სატანჯველი. მშობლებმა გაიგეს მათი მონათლის ამბავი და ქრისტიანთა ოჯახებიდან ძალით გაიტაცეს, სასტიკად გვემეს და მოწყლეს მათი ჩვილის სხეულები. დაბძარნეს თავნი მათნი და დაალებეს ხორცნი მათნი ბიცხელით ამით ცემით. შვიდი დღის განმავლობაში არ მიკარებიან ბავშვები ნაკერბავსაკებს. წამების აღმწერელის თქმით ისინი იზრდებოდეს სულისამიერ წმინდისა, რომელიცა ნათლის ღებასა შეიმოსეს. მშობლები ყველანაირად ცდილობდნენ გადაებირებინათ ბავშვები, ხან ლამაზი სამოსით, ხან ტკბილი სიტყვით, მაგრამ ბავშვები მხოლოდ ერთადერთ სითხოვდნენ: გაეშვათ ისინი ქრისტიანებთან. იმდენად გაებნენ უბედური მშობლები ეშმაკის მახეში, რომ იმ ხარის მართულთან მივიდნენ, რომელიც მათსავით წარმართი იყო და მისგან მოისმინეს მზაკვრული ნებართვა. შვილნი თქვენნი არიან, ხელმწიფება გაქვთ, რაც გსურთ, ის უყავით. და მიიღეს მშობლებმა გადაწყვეტილება: მთავარიც მოეწვიათ და მის თანდასწრებით ჩაექოლათ საკუთარი შვილები. ადამიანთან მიმართებით ბევრი ვნება იჩენს ხოლმე თავს, მაგრამ ალბათ სპეციფიურია ის ვნებითი გახელობა, რომელიც სარწმუნოებ მომენტს ახლავს ხოლმე თან. ჩვენ ისტორიიდან ვიცით მრავალი მაგალითი, როდესაც ამა თუ იმ სარწმუნოების წარმომადგენელი კლავდა სასტიკად უსწორდებოდა მთელ ერებს, თუნდაც ჩვენი 100,000 მოწამის მაგალითი გავიხსენოთ. და რომ გავითვალისწინოთ თუნდაც აი მრავალი ადამიანის ფსიქოლოგია ამ მხრივ, შესაძლებელია აი შვილობრივი ფაქტორიც კი დაიჩრდილოს, როდესაც მშობელი არის თუნდაც კერთაყვანიცემელი და მათი შვილი მათი თვალთაღეთვით ღალატობს მათ, ასე ვთქვათ, რწმენას. აქ ეტყობა რაღაც განსაკუთრებული გარდასახვა ხდება ხოლმე, ანუ ხდება ფსიქოლოგიური ძალიან დიდი სახეცვლილება და ეს სისტიკე, რომელიც ამ დროს აგრესია იჩენს ხოლმე თავს იმის გამო, რომ შვილები მათ კვალს არ გაყვეს, არა, ჩრდილავს შვილობრივ, ასე ვთქვათ, ფაქტორს. მაშინ უღმერთოთ ამათ მშობელთა, განუხეთქნეს თავნი მათნი და განტვინეს იგი. აქ ამ საოცარი ამბით შეზრული გაოცებით შეზახებს ამების აღმწერელი. გველთა და იქედნითა, ასპითთა და მხეცთა იციან წყალობა შვილთა, ხოლო ამათუ ჟულთა არ აღკვეს წყალობაი შვილთა მათთვის. შეირაცხნეს იგინი პირველთა მათ მოწამეთათან და მათ თანაიხარებენ სასუფეველსა ცათასა გვირგვინოსანნი წინაში უფლისა. კოლაელ ყრმათა სახელზე ტაძარიც არის ნაკურთხი, რომელშიც განსაკუთრებული ლოცვა-ვედრება აღევლინება მათ წინაშე. გადმოცემამ შემოინახა კოლაელი ყრმების სახელები: გუარამ, ადარნასე, ბაქარ, ვაჩე, ბარძიმ, დაჩი, ჯუანშერ, რამას, ფარსმა. ისინი არიან მეოხნი ჩვენი წინაშე ღვთისა, მფარველი ყველა ნათელღებული ყრმისა და ყოველთა ქრისტიანეთა.